ობები ჩიგნით შემოვიდა მაგრამ დაზღვევაზე კარგი იყო მირიან მოდებაძე ვეღი მივარტი და შეიძლება ეხლა აბურთზე დაწევა სოსომარტიაშვილი აკადემიის აღზრდილი და აეხლა გამართება ჰაერში ხას არ უნდა შეეხოს შეგახსენებთ ბურთი თუ ხას შეეხო ეს არის კარგი მაგალითი თუ როგორ გაგიფასდება გარჯა და შრომა და მონდომება თუ აი ესე გააკეთებს და ასე არწმუნებული ვარ რომ ღირსეული შემცვლელი გამოუჩნდება მერაბ კვირიკაშვილს ნუ საოცრება გააკეთე